თქვენ უსმენთ სათემო რადიოს. ეს არის სივრცე, სადაც ვსაუბრობთ კულტურაზე, ხელოვნებაზე, სოციალურ და ჯანდაცვის გამოწვევებზე, ქალთა საკითხებზე, ეკონომიკასა და პოლიტიკაზე, ახალგაზრდულ ინიციატივებსა და სპორტზე. აქ ისმის დევნილთა ხმა და მათი ისტორიები. ჩვენ ვსჯელობთ თქვენს ყოველდღიურობაზე, გიზიარებთ სიახლეებსა და პრობლემებს, ვეძებთ გზებს უკეთესი მომავლისთვის. სათემო რადიო, ხმა, რომელიც თქვენ გეკუთვნით. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, მოგესალმებით მაყურებლებო, ვინც შემდეგ უკვე YouTube თუ სხვა სოციალურ ქსელებზე ჩვენს გადაცემებს უყურებთ. ჩვენი გადაცემებთა ციკლი, რომელიც არის რადიო ხონის ხმა, ჩვენი სათემო რადიო, უკვე ბევრმა ადგილობრივმა და ისედაც ადამიანებმა უკვე ასე თუ ისე კარგად იციან, ბევრი გადაცემა გავიდა უკვე ეთერში და წინ კიდევ უამრავი კარგი გადაცემა გველოდება. და ტრადიციულად ყველა გადაცემას ჰყავს სტუმარი, ყოველთვის ვარჩევთ საინტერესო რესპონდენტებს, რომლებიც ჩვენ თემში ცხოვრობენ, ჩვენთან არიან, თავიანთი საქმიანობით გარკვეულ კვალს ტოვებენ, ბევრ სასიკეთო საქმეს აკეთებენ ხონისათვის, ზოგადად თემისათვის და ნამდვილად ერთ-ერთია დღევანდელი ჩემი რესპონდენტი, ბატონი კახა კვაშილავა, რომელიც შეიძლება უკვე ითქვას ხონელია, თუმცა ხონელიც არ არის, აფხაზეთელია, ისინი ასე უწოდებენ მის თავს, ვინც ხონის სათემო ცენტრთან ყველამ კარგად ვიცით, არის ძალიან დიდი დასახლება, კომპაქტურად ჩასახლებული ადამიანები, რომლებიც იძულებული იყვნენ დაეტოვებინათ ჩვენი ქვეყნის ულამაზესი ტერიტორია, აფხაზეთი, თავის დროზე და ცხოვრების დინებამ სხვადასხვა გზებზე მიმოაბნია ისინი, ნათესავებიც, ოჯახებიც, მაგრამ აქ რაღაც გარკვეულწილად ერთად მოიყარენ თავი და პატარა აფხაზეთი შექმნეს, რაღაცა საოცარი მოდელია მართლა, რასაც ქვია ეგრეთ წოდებული დასახლება აფხაზეთელების, რომელიც აფხაზეთის ქუჩაც კი ეწოდა მას ოფიციალურადაც. ბატონი კახა არის არა მარტო აფხაზეთელი, არის მებრძოლი კაცი, ვეტერანი, ადამიანი, რომელმაც ყველანაირად მის გულზე, სხეულზე, სულზე, ყველაფერზე გაიარა ამ კონფლიქტმა. შემდეგ უკვე ცხოვრების დინებამ ხონამდე ჩამოიყვანა და ხონშიც საკმაოდ აქტიურად ხელახლა დაიწყო ცხოვრება, რასაც ქვია, და იმდენად აქტიურად, ისეთ სასარგებლო ადამიანია პირადად ჩემთვის, არაერთხელ მithქვამს მისთვის მადლობა. ჩვენ ბევრ საინტერესო პროექტში ერთად ვართ, მათ შორის ამ სათემო რადიოშიც ჩვენ გვერდით გვიდგას მაქსიმალურად სასწავლო პროცესებს, რომელიც ჩვენი განათლების დასრულთა სათემო ცენტრი ახორციელებს. რა ვიცი, ყველაფერი კახა არის, თამამად შეიძლება ითქვას და მის გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელია ნებისმიერი პროცესის ფორმირება, მათ შორის ტურიზმის სკოლის, რომელშიც მე ვასწავლი, მაგრამ ეს სხვა თემაა. დღეს ჩვენ გვინდა კახა სხვანაირად გაგაცნოთ. ბატონო კახა, პირველ რიგში გავეცნოთ მაყურებელს, მოგვიყევით თქვენი ოჯახის, დიდი ოჯახის შესახებ ჯერ, სადაც დაიბადეთ, ვინ იყავით, სად იყავით, როგორ ცხოვრობდით და მერე ნელა ჩამოვიდეთ ხონამდე და როგორ მოვიდეთ ხონამდე, ამაზეც ვილაპარაკოთ. კი ბატონო, პირველ ყოვლისა მოგესალმებით ყველას. გისურვებ წარმატებებს პირად ცხოვრებაში. მე ვარ კახაბერ კვაშილავა. დაიბადე 1970 წლის 1 დეკემბერს გულრიფშის რაიონის სოფელ განახლებაში. განახლებაში მქონდა სახლი, ოჯახი, მყავს დედა და მამა სამწუხაროდ არ მყავს უკვე. ვცხოვრობდით ოთხნი. ვსწავლობდი ეგნატე ინოშვილის სახელობის საშუალო სკოლაში ჩვენთან. ეს გულრიფში? კი ბატონო. თუ სოფელში? სოფელში იყო, მაგრამ სოფელში. სკოლა. რომელიც დავამთავრე 88 წელს, 1988 წელს და იმავე წელსვე მომიწია სამხედრო სამსახურმა. პრაქტიკულად 17 წლის ბიჭი, ხო, თლად? კი ბატონო, 1 დეკემბრი ერთი თვის გულისთვის არ შემიყვანეს, ადრე არისო სკოლაში წასვლა და როდესაც ჯარში მივდიოდი, წინა ნაკადთან ერთად წამიყვანეს, ვმსახურობდი სსრკ-ში იარაღებულ ძალებში, რუსეთში, ტიუმენის ოლქში, რომელიც შეიძლება ითქვა წარმატებით დავამთავრე. 90 წელს დავბრუნდი 90 წლის დეკემბერში უკვე. სახლში, სადაც აქტიური მონაწილეობას ღებულობდა უკვე მამაჩემი, ერთ-ერთი ლიდერი იყო ეროვნული მოძრაობის. მიხაროდა სულ მათ გვერდით ყოფნა, ახლა ამდენი ხნის უნახავი რამე და გავიცანი ბიჭები, ვინც ამ ეროვნულ მოძრაობაში იყვნენ, მასთან ერთად შეიკრიბებოდნენ ხოლმე, ჭობდნენ რაღაცაზე. თქვენ ჩართული იყავით ამ ეროვნულ მოძრაობის ამბებში? ჩავერთე, გავიცანი ეს ბიჭები და ისეთი ხალხი აღმოჩნდა, რომ ნაღდად ჯდებოდა. სულშა და გულში რომ იტყვიან, არც ერთი არ იყო დაუშვათ ისეთი, რომ არ მოგწონებოდა ნარჩევი ბიჭები, არ ვიცი ეს შემდგომ უკვე მეთაურმა ჯანი ერღვენჯელიამ ჩვენ დავაარსეთ შემდეგ ეროვნული მოძრაობის შემდეგ გულრიფშის ნომერ მე-14 ბატალიონი, ეს პირველი იყო სოხუმში. უკვე ომი რო იწყებოდა? ომის დაწყებამდე ეს 91 წელია. ომის დაწყებამდე როგორ დააარსეთ? პრაქტიკულად არაფორმალურად? ეროვნული მოძრაობა რომ ეროვნული გვარდია ხომ დაარსდა რა? როგორც გვარდია, კი ბატონო. არა საბრძოლო იმისთვის, როგორც გვარდია ესე. გავიგე. აი ეს ხალხი, ამ ვინც ვიყავით ამ ეროვნული მოძრაობის ეს დაწყება პირველი ის რომ გითხარი. ანუ გვარდიის ჩამოყალიბების პირველი ელემენტები მაშინ კი ბატონო. იქ იყავით. კი ბატონო, შემდეგ თბილისის მოვლენები ვიყავით მანდაც, სამწუხაროდ არ იყო მთლად კარგი ამბები. შემდგომ უკვე ეს რომ მორჩა თბილისის ამბები, ძალიან დაიძაბა ვითარება აფხაზეთში. მშობლები რას ამბობდნენ, როგორ რაღაცა სამხედრო ის გააგრძელეთ? მამაჩემი თვითონ ამ მოძრაობაში იყო ჩართული და სულისკვეთებით იზრდებოდით ისედაც. ანუ რამე ისეთი პრობლემა არ ყოფილა ოჯახში. სახლში შეგუებული იყვნენ, დედამაც იცოდა რომ ჩვენ მაინც სახლში დამრჩენელი არც ერთი არა ვართ და ერთად ვიყავით რა. მამაც იბრძოდა? ორივე იბრძოდით? კი, მოგეყვებით მაგის. დიახ, ძალიან საინტერესო. ბავშვობაში თუ გახსოვთ, დიდებში თუ იყო ეს ზღვა? არავითარი. არა, აი მამათქვენი თაობაში. პირიქით საოცრება იყო რა. ანუ ვერც გრძნობდით, ხო? ვინ ქართველია, ვინ მეზობლობა, მეგობრობა, რა არ არსებობდა ეს, ის ქართველია, ის აფხაზია. და უცებ აღმოვჩნდით ბარიკადის იქითა და აქითა მხარეს. კლასში ყავდათ ვინმე აფხაზები? კლასში არა, მაგრამ მეზობელი იყო ანდრეი გოჩუა, რომელიც მირონობა გვაკავშირებდა მაგ ოჯახთან, ბიჭი მოუნათლეთ. ხო. და ნათლია მირონობა ყავდა. კი, რა თქმა უნდა. იქ ორი ტიპი იყო ამ მოსახლეობის, იყვნენ მუსულმანები და იყვნენ ქრისტიანები. უმეტესობა მგონი ქრისტიანები იყვნენ, კი ბატონო. და მუსულმანები უფრო იქით გუდაუთის მხარეზე და რამე იყვნენ. ორივე ერთად იბრძოდით კი ბატონო, ორივე ერთად ვიბრძოდით. მამა იქ არ დაღუპულა, ხო? ამ ბრძოლაში არა, აქ დაიღუპა. შემდეგ. მამა დაიღუპა 3 დეკემბერს. იქ დაიღუპა გულიბში? აა, ოჩამჩირის რაიონის სოფელ ათარა არმიანსკაიაში. საფლავი იქ არის, მოგახსენებთ ამასაც. მე 1 დეკემბერს ხომ ვიყავი დაბადებული და ჩვენ ორივენი სახლიდან გასული ვიყავით, ბიჭებმა, ესე იგი მეგობრებმა მოიფიქრეს, რომ 1 დეკემბერი აღინიშნა ჩემთან სახლში. მოვიდნენ. ჩვენ სახლში არა ვართ არც ერთი, იქ დასაკლავი რაც იყო, დაკლეს, მოამზადეს 92 წლის 1 დეკემბერი. აჰა. მოამზადეს ყველაფერი და მერე გამოუშვეს კაცი ჩვენთან მეზობელი, რომ ზაური თქვენს ოჯახში რაღაცა არეულობაა, სამხედროები დადიან ზეითქვევი და რაიმე უბედურება არ იყოსო. უცებ რა თქმა უნდა მივედით სახლში და აქ უკვე ფორმარილი გაშლილი რამე და ჩვენ ვაკლდით მარტო დაგპატიჟეს ჩვენს ოჯახში დაბადების დღე გადაგვიხადეს პრაქტიკულად ბიჭებმა. ვიკეიფეთ კარგად, რასაც ქვია მამამ ყველასთან. და მამა მერე როდის გარდაიცვალა, რამდენ ხანში? 3 დეკემბერს, მესამე დღეს. უი, რას ამბობ? ჩვენ აი პირველში რომ ეს ანუ სოხუმის დაცემამდე. სოხუმის დაცემამდე ახალი დაწყებული არის ომი. სექტემბერში ხომ დაიწყო? ოქტომბერი, ნოემბერი და დეკემბერი უკვე და როცა უკვე სოხუმი დაეცა, როგორც ვიცი ჭუბერით გადმოდით, ხო? კი. მთელი ოჯახი? არა, მამა იქ დასაფლავებული იყო, მე და დედა. ფეხით გადმოდით? ფეხით გადმოვედით. გაიხსენეთ, ეს ვერ თუ მტკივნეული არ არის თქვენთვის. მტკივნეული რა, 11 დღე დაღამე მოვდიოდით თითქმის. აქ ჩემი ისა რა ქვია, გადმოსვლა კიდევ როგორ იყო? 27-ში დაეცა ხომ სოხუმი. დიახ. ჩემი ასეული უკვე მე იქ ასეულის მეთაური გახლდით. დავალებას ასრულებდა 8 კილომეტრიანი ზოლი გვქონდა ჩვენ ჩაბარებული, სადაც უნდა გადაგვეკეტა ეს ზოლი რა, აფხაზების უნდა კოდორის გაღმა აფხაზები იყვნენ, გამოღმა ჩვენ. ეს 8 კილომეტრიანი ზოლი დაკეტილი უნდა ყოფილიყო, რომ დივერსიული ჯგუფები არ შემოსულიყო, რაიმე არ მოეწყოთ გაუგებრობები ჩვენ ზურგში. ჩვენ გამოვედით იქიდან 29 სექტემბერს, 27-ში სოხუმი ხომ ჩაბარდა. აჰა. მე ვიყავი კოდორის ხიდზე, ჩვენს ბატალიონთან ერთად და ერთ-ერთი ბოლო ალბათ. 27, 28 ჩვენ სოხუმი რო აღებული არ ვიცით. აი უკვე 29 რაღაც 10-11 საათზე გამოვედით უკვე იქიდან, როდესაც გზა მოგვიკაკუნეს და და ოჯახს სად შეხვდით თუ ცაცაგე გადმოდით? ოჯახს მე რო დავბრუნდი იქიდან წინა ღამით. სახლში მიხვედით, ხო? სახლში გამოსვლა რამე ერთი ხო, არა, სახლში უკვე აღარ არ იცოდით, რომ დამთავრებული იყო ეს ყველაფერი. ჩვენ რა ვიცოდით კაცო. არაფერი არ ვიცოდით. ოჯახმა? არც ოჯახმა, მთლიანად სოფელის ევაკუაცია და რამე გამოვაცხადეთ, აი რომ დაბრუნების შემდეგ რომ 29-ში შუქი და ტელევიზორის არა, საიდან? არ იყო. სოფელში ევაკუაცია გამოვაცხადეთ, ვინც იყო წამსვლელი რომ გასულიყო, ბევრი დარჩა, ბევრი გამოვედით. შეუერთით აი ამ წებელდაში უკვე იმ ბრძოლებით უკვე 29 სექტემბერს მეექვსე ბატალიონის ნაწილი ეს, მეექვსე და პირველი ბატალიონის ისევ ძველი პირველი გვარდიელები ერთად შევიკრიბეთ და ერთად გადმოვედით ამ გუღელტეხილით. გუღელტეხილით. 11 იქ მამის საფლავი ბებია ბაბუების ალბათ, ხო? მის ადგილზე სადაც უნდა ყოფილიყო. ხო და მის მერე არ ყოფილხართ იმ ადგილზე? არა, საიდან. ანუ რაღაც ხო ხდებოდა ზოგი გადაპარვა, გადმოპარვა. არა, ჩემთან სხვა სიტუაცია სრულდა, ვერ მაშავოდით. ანუ დაუშვათ ვიღაცები მერე უკვე რო გადადიოდნენ ენგურით ეს არა. თქვენ მებრძოლები 42 კაცზე მათ ჰქონდათ წიგნშიც აქვთ შეტანილი რუსულად кто они враги Абхазии. და აქ ანუ თქვენ უფრო როგორც მებრძოლი 42 კაცი ამ ჩვენი სოფლიდან განახლებიდან. აქ ესენი გამორიცხულია მათი შესვლა. თუ იურისდიქცია არ აღდგა, რა თქმა უნდა, საქართველოში. ღმერთმა წქნას ასევე დაუჯერებელი იყო ყარაბაღის თემის მოგვარება და ისე უცებ მოგვარდა საჭირო დრო. სამაგალითოა ეს მე. ხო აი ვერც ერთი აზერბაიჯანელი ვერ იფიქრებდა ორი თვით ადრე, რომ ის ქალაქ შუშაში და სტეპანაკერტში ჩავიდოდა და თავის სახლს ნახავდა. მე ვნახულობდი, ჩართული ვიყავი ამ კონფლიქტების იმაში, როგორც ჟურნალისტი, ბევრ შეხვედრებში და უერჩვენია ერთ დღეს ადამიანები მივიდნენ თავის სახლში, მამის ფოტოები ნახეს, საფლავებთან მივიდნენ, რაღაცა, მაგე არავინ არ იცის რა იქნება, ამის იმედი არ უნდა დავკარგოთ. ბატონო კახა, ვიცი რომ თქვენ როგორც მებრძოლი უფრო მძიმეა თქვენი ჯვარი, ვიდრე მხოლოდ გადმოსვლა კოდორის ხეობაზე და არ მინდა არც თქვენ დაგამძიმოთ და არც მაყურებელი, მაგრამ ეხლა რო ვილაპარაკოთ იმაზე, როგორ აღმოჩნდით შემდეგ ხონში? როგორ მოხვედით აქამდე? ესე იგი, ვინმე გყავდათ აქ? არა. ნათესავი. ნამყოფიც არ იყავით ალბათ ხო ხონში? ნამყოფი არა. ხონში არა და ქუთაისში, თბილისში, რა თქმა უნდა. ხონში არც იცოდით. ხონში არა, არც ნუ ვიყავი აქეთ ამ მხარეს რა მინდოდა. გავლით თუ აქ სპეციალურად არ შემოხვედი, გავლით აქ ვერ ზოგს მაგალითად რაღაცა ნათესავი ყავდა და იმის გამო წამოვიდა. კი ბატონო. აქეთ ჩვენი ნაწილი აი ერთად შეკრებილი ჯგუფი მეთქი რომ ვამბობდი, დავბანაკდით ქუთაისში. აი ახლა ციხეები რო არის. სულ 42-ვე? ვინ 40 არა. რა 42-ვე ეს 42 კაცი იმ სიიდანაა, რომელსაც უკან შესვლა არ შეუძლია. შავ სიაში რო ყავთ, წიგნში ყავთ შეყვანილი აფხაზებს. მაგრამ ცოცხლები არიან თქვენი მეგობრები? ნაწილი. ნაწილი, ხო? ნაწილი. გამოსვლისას დავკარგეთ 10 კაცი. აჰა. და დანარჩენი ვართ, რა ვიცი, ზოგი შემდგომ აი ამ უბედურებას ვერ გაუძლო, ზოგი მერე მოკვდა, რა ვიცი. ურთიერთობა გაქვთ ხო ალბათ? რა თქმა უნდა, ყველასთან, აბსოლუტურად. აჰა, ყველასთან ხო? კი ბატონო. და აქ თუ არიან თქვენ თემში ის თქვენი მეზობლები, ბავშვობის მეგობრები ვინმე? კი, რა თქმა უნდა. არიან ხო? იმიტომ რომ ვერ ცილდები. ანუ აქ არ გაგიცნიათ ყველა? არა, არა. ხო, ანუ ეს იცნობ. აქ მეზობლებიც არიან, ერთ ბატალიონში ნამყოფი ხალხი, ვინც ვიბრძოლით, ისინიც არიან. მათი ოჯახები. კი ბატონო, ოჯახები, რა თქმა უნდა. ჩვენ ერთმანეთი არ მივატოვეთ და იმიტომ არის აქ მაგ გაგაძლებინათ, როგორც კი ბატონო. ამ ქუთაისიდან შემდეგ აქ იყო ბაზირება. ყოველთვის ველოდებოდით გასვლას, რა ქვია, აფხაზეთში დაბრუნებას, ისევ აი ამ ომით იყო რამოდენიმე მცდელობაც ხომ, ზოგჯერ სვანეთიდან იყო, აქეთ 98-ში. ზუგდიდიდან გალის მოვლენები რამე. ყველგან ვანაწილეობდით, რა ვიცი. მაგრამ სამწუხაროდ ისევ აქა ვართ და ნაბიჯი და ხონში როგორ მოხვედით, არ გითქვამთ სრულად. ხომში ნაწილი ხომი დგავთ ჩვენ. აა და მაგის გამო თან დარჩით აქ და მერე დევნილები ახლა კომპაქტურად. კი ბატონო, იმიტომ რომ ერთად ვიყავით ესენი შეკრებილნები და ველოდით ყოველთვის დღეს არა ხვალ იქნება გასვლა რამე იქ და მით უმეტეს ჯარი უკვე ძლიერდებოდა ცოტა და დავრჩით. დარჩით. და შექმენით ოჯახი აქ. კი ბატონო, ოჯახი შექმენით. ოჯახი შექმენით, საქმეც თქვენი გამოგიჩნდათ აქ. მე ვფიქრობ, ფასდაუდებელი საქმე გააკეთა დანიის სტოლიცას საბჭომ ჯერ შემდეგ უკვე DVD International-მა, ვისი ფარგლების ქვეშაც ეს გადაცემები მზადდება. მართლა ფასდაუდებელი საქმე გაუკეთა ამ პროექტით, ამ დასახლებას. პირველ რიგში იძულებით გადაადგილებულებს, იმიტომ რომ ალბათ ნუ ყველგან ეს არ არის ასე სხვა ცენტრებში, მაგრამ აქ ალბათ ერთ-ერთი მთავარი მიზეზი მე ვცემებარება იქნებოდა ის, რომ მომხდარიყო ამ ოჯახების გაძლიერება, ამ ადამიანის გაძლიერება, თქვენც აქ დასაქმდით, მოგვიყევით აქ ხონის სათემო თემში, როგორ განვითარდა შემდეგ თქვენი ცხოვრება, როგორ დაუკავშირეთ ამ პროექტს თქვენი თავი და აი ამ გზის შესახებაც. ნუ ხონის დასახლებაში აქ ვცხოვრობ, როგორც მოგეხსენებათ. სახლთან ახლოს არის კულტურის სახლი. რომელიც არის ფანტასტიკური გაკეთებული ნამდვილად. კი ბატონო, მაშინ სად იყო? მე ვფიქრობ, რომ ყველაზე კაი ცენტრია ამ ცენტრებს შორის. დანგრეული იყო. აა, მაშინ დანგრეული იყო. დანგრეული აქ იმას რა ქვია მაგას, მას ნატრობდით რომ ოღონდ გადაგვახურა სახურავით და ეს კედლები ესე და მაგრამ მე როცა მორგენზეში მოვედი, აქ საკმაოდ კომფორტი კი ბატონო, აქ უკვე გაეროს დახმარებით, დანიის სტოლითა საბჭოს დახმარებით, ესე იგი ძალიან დიდი დახმარება გაგვიწიეს. შენობის გადახურვა კი არა, კაპიტალური რემონტი გაგვიკეთეს, რაშიც დიდი წვლილი ნაღდად მიუძღვის მამუკა ცოტნიაშვილს და უკვე გამოცოცხლდა რა, გამოცოცხლდა დასახლებაში მოსახლეობაც აი იგრძნობოდა ამ სულისკვეთება რაღაც სხვანაირი. აქ ტარდებოდა სხვადასხვა ტრენინგები, რაშიც მონაწილეობასაც ვღებულობდით, გაიხსნა შემდეგ სათემო განათლების ცენტრი, აქ მოვიდა. მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი საჩუქარი მთელი ხონისთვის და ეხლა ზოგიერთი სასწავლო ადგილებია მთელი ხონისთვის კი არა, მთელი იმერეთისთვის და ცოტა იქეთაც, სამეგრელოსთვის და როგორც მოგეხსენება, ძალიან კარგადაც მუშაობს. თბილისიდან მყავდა მსმენელები, ვანიდან, სამტრედიდან, სამეგრელოდან, მარტვილიდან. კი ბატონო. თითქმის ყოველთვის. თბილისიდან აქეთ რომ მოვიდოდა რაღაც არ მოველოდი. მე მაგალითად ყოფილა აქ ისეთი რაღაცა, რომ ორი ყოფილა ხონელი და 18 ქუთაისელი. კი, მყავდა ერთი თქვენი ჯგუფი. ხო, იყო ასეთი ჯგუფი და მე რომ სულ ხუმრობ, ამ ორ კაცს მოვკიდოთ ხელი და წავიყვანოთ ხონში. ეს რომელი კაცი რო ჩამოდის 7-8 მანქანით. კი ბატონო. ბატონ გახა. ეხლა ეს გადაცემა როცა გადის ამ წუთშიც, როცა ადამიანები უყურებენ, შეიძლება ვიღაცამ უფრო გვიან ნახოს, სოციალურ ქსელში თავსდება და რაღაც გარკვეული სპეციალური ბადი არ არის იმისი, შეიძლება ადამიანმა ეს ნახოს ოქტომბერში, დეკემბერში, მაგრამ ეს ჩვენი გადაცემა, რომელიც ეხლა სექტემბერში გადის, თან ემთხვევა სოხუმის დაცემის დღეს. ამ გადასახედიდან, ნუ ხა ბავშვობა სადაც არ უნდა გაატარო, ყველას ენატრება ეს. სევდიანია თუ არასევდიანია, ყველას ენატრება. კი ბატონო, რა თქმა უნდა. თქვენ რა გახსენდებათ ბავშვობიდან, როცა მაშინ არც ომი იყო, არც არაფერი არ იყო რა არის ის მოგონება, რაც წარუშლელ საბეჭდილებას ტოვებს თქვენზე და თქვენზე დიდ გავლენება იქონია და დღემდე გამოყვათ და შეიძლება დიდ ბავშვად დაგტოვათ იმ ამბავმა, რაც თქვენ ყოველთვით გქონდათ, როცა აფხაზეთში ცხოვრობდით. ჩემი სოფელი სამეზობლო, ის გარემო, სადაც ვიზრდებოდი, ძლიერი სოფელი იყო სხვათა შორის. გაქეთ მახსენდება კიდე რომ ქალაქი ახლა სოხუმი იყო ჩემგან დაცილებული, როგორც აქედან და ქუთაისი 30 კილომეტრიც არ იყო 27 კილომეტრი. ესე ახლოს იყო. ანუ თითქმის სოხუმშიც. კი ბატონო, აქ ყოველდღე იქით მუშაობდა ხო მამაჩემი კიდევ. ხშირად დავდიოდით. ეს სილამაზე, ეს ყველაფერი რა არის მენატრება. გარდა იმისა, რომ სილამაზე და ადგილმდებარეობა, იქ დატოვებული საფლავები მენატრება ძალიან. ის ეზოკარი, სადაც ვიყავი, სადაც გავიზარდე. მართალია, იქ არაფერი არ არის, მაგრამ მიწა ხომ იქ დარჩა. არსად არ წასულა მაგ. ჩვენი მიწა. კი, სადაც ფეხი ავიდგი, რომ იტყვიან, ცვარიან მინდორზე ფეხში შველი რომ გარბოდი და ბევრჯერ მოხვედრია კიდე ჩაიცვი თორე გაცივდებიო. იმ ადგილს რა დავიწყეს. იმ სასაფლაოებს, რომელიც იქნა დარჩენილი. რა ვიცი, რაც დრო არ უნდა გავიდეს, ნათქვამი მქონდა წინათ, რომ ტურისტული ვიზითაც რომ იყოს, ერთხელ მაინც ჩავადგო, მაგრამ იმ ტურისტული ვიზაც არ იქნება როგორც მებრძოლისთვის, პირადად თქვენთვის გართულდება, მაგრამ ისე უნდა დადგეს საქმე, რომ პირიქით. როგორც გმირი, ისე უნდა შეხვიდეთ თქვენს მიწაზე. ეს დამოკიდებულია მთავრობაზე და დროზე. მსოფლიო პოლიტიკაზეც. არავინ არ იცის. ძალიან მომეწონა აგერ ყარაბაღის კი ბატონო, ყარაბაღის კონფლიქტმა შესანიშნავი იყო ჩვენ მეზობლად, ტყვია არ გავარდნილა, ისე მოგვარდა ეს კონფლიქტი, არავინ არ იცის. 30 წელი ეს კონფლიქტიც მიდიოდა. იქ ხომ იყვნენ არა, ქვია, მტრებიც იყვნენ. მტრობისგან განსხვავებით იყო მაგალითები ხომ ერთმანეთის პატივისცემა და რამე. არა, მოვერცლებით, ახალგაზრდა კაცი ხართ, მას ჩვენ თქვენ ხა გერმანიაში რომ წახვიდეთ, გრძნობთ რომ იმ ხალხმა თქვენი ოჯახის წევრები დაგიხოცათ, ხომ არ გრძნობთ, მაგრამ შეიძლება თქვენი დიდი ბაბუა ან ბაბუა ვიღაცამ გერმანელმა მოკლა, მაგრამ იმ დრომ უკვე ისე დაადგინა ეს ყველაფერი, ისე დაადგინა, წაშალა, იმიტომ რომ თაობები ჩვენ მიუტევებთ ჩვენი თაობაც, იმათი თაობაც, ჩვენ უნდა გადავდგათ ნაბიჯი აუცილებლად ერთმანეთისგან, სხვა გზა არ არსებობს ალტერნატივა, ერთად ცხოვრება უნდა ვისწავლოთ. ბატონო დავით, ბოდიშს მოგიხდით, გაგიკვირდებათ, მაგრამ ორთავე მხარე ერთსა და იგივე საქმეს ვაკეთებდით. ორივე ვიცავდით სამშობლოს მტრისგან, ასე ვთქვათ. კი ბატონო. თუ 92 წლამდე ჩვენ მეგობრები მირონოები ვიყავით და 13 წლაზე გადადის ეს მირონობაო და ახლა როგორ გავხდით? მტრები ერთმანეთის, ხომ? აქ ვინც ამ საუკუნეებით არ ვიტყოდი, რატომაც არა საუკუნეებით გამოვლილ გზაზე, რომელზეც ერთად მოვდიოდით, ჭირილ ხინი ერთი გვქონდა, ეს ხომ ყველაფერი მესამე პირმა ჩაგვითესა ეს უბედურება. აბსოლუტურად. ისე ჩვენ უნდა მოვნახოთ და აფხაზების ომი. ჩვენ უნდა მოვნახოთ ერთმანეთს ხელი გავუწოდოთ. თუნდაც როგორც იქნება საჭირო რა და გავაკეთოთ ყველაფერი იმისათვის, რომ გამთლიანდეს ეს საქართველო. ისედაც ბევრნი არა ვართ და ვინც გაგვყარა ერთმანეთს და ამ უბედურების გზაზე დაგვაყენა, მაგას ღმერთი მიხედავს თავის დროზე და უბრალო ხალხმა ჩვენი საქმე უნდა გავაკეთოთ და ერთმანეთი არ უნდა დავკარგოთ, რა ვიცი. ბატონ კახა, ძალიან საინტერესო საუბარი იყო. მე მეგონა რომ ბევრი დრო იყო ნახევარი საათი იმისათვის, რომ ამ თემაზე გველაპარაკა. პრაქტიკულად ჩვენ ვერ მოვასწარით თქვენ პირად საქმეებზე, აქ რასაც აკეთებთ დღეს ამ საქმე, იმიტომ რომ იმდენად თემა იყო საინტერესო, ჩვენ აი ესე უცებ გავიარეთ თითქოს იქ გზა, რომელიც თქვენი მთელი ცხოვრებაა და ეს მჭირდებათ მომავალ თაობებს მოусმინონ ამ ინტერვიუს, მოусმინონ არა მარტო ჩვენს თემში, რისაც ეს ხმა ისმის აქედან, მთელმა საქართველომ და აფხაზებმაც უნდა მოისმინონ, საიდან მოვდივართ და როგორ მოვედით აქამდე. ძალიან დიდი მადლობა, მე ვიცი რომ ადვილი არ იყო თქვენთვის ამის საუბარი, მოსმენა არ იყო ჩემთვის უბრალოდ ადვილი და მით უმეტეს საუბარი. მე კი ჩვენს რადიო მსმენელებს და ჩვენს.